Kide vertkhel mogesalmobit, es aris kronika 2 saatze, me Levan Kvatashidze var da gamoshobashi nakhot. 15 წელი 7 ნოემბრის მოვლენებიდან როგორ აფასებენ პოლიტიკოსები ქვეყნის უახლესი ისტორიის ერთ-ერთ მძიმე თარიღს. ეგვიპტეში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტი დაიწყო, პირდაპირი ჩართვა ქრონიკაში. Ხალხის ძალის მორიგი განცხადება ამერიკის საელჩოს მისამართით. ორი წლის 7 ნოემბრის მოვლენებიდან 15 წელი გავიდა. სამი დარბევა ერთ დღეს აქციის დაშლა რუსთაველის გამზირსა და რიყეზე შეჭრა ტელეკომპანია იმედში. ზუსტად 2007 წლის 7 ნოემბერს დღის ბოლოს სპეცრაზმი სწორედ ტელეკომპანია იმედში შემოიჭრა. განადგურეს აპარატურა, გათიშეს არხის სამაუწყებლო სიგნალი. 15 წლის შემდეგაც ამ დღის გახსენება განსაკუთრებით იმ ადამიანებს უჭერთ, რომლებმაც საკუთარი თვალით ნახეს, რა ხდებოდა 7 ნოემბერს. Მაკა აბულაძე გაგვაცნობს პოლიტიკურ შეფასებას. Levan, ყოველი წლის 7 ნოემბერს განსაკუთრებით არასასიამოვნო ამ თემაზე საუბარი არის მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის. დღევანდელი დღეს სახელისუფლებო გუნდმა კიდევ ერთხელ შეაფასა და თქვა, რომ 7 ნოემბერი არის მაგალითი იმისა, თუ როგორი არ უნდა იყოს ხელისუფლება, როგორ არ უნდა მოიქცეს ის საკუთარ ხალხს და როგორი არ უნდა იყოს სასტიკი მეთოდებით ბრძოლა ძალაუფლებისთვის. სახელისუფლებო გუნდმა კიდევ ერთხელ გაიხსენა მოვლენები, რომელიც 7 ნოემბერს განვითარდა. ეს საკმაოდ გრძელი დღე იყო, 2007 წლის 7 ნოემბერი, რომელიც საქართველოს უახლეს ისტორიაში დარჩა ერთ-ერთ ყველაზე მძიმე დღედ. დღე, როდესაც რამდენჯერმე დაარბიეს აქციის მონაწილეები, ადამიანები, რომლებიც აპროტესტებდნენ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს, და ამ დღის ფინალი იყო მაშინდელი ხელისუფლების მიერ კრიტიკული და დამოუკიდებელი მედიის, ტელეკომპანია იმედის დასჯა და დარბევა. 15 წლის შემდეგაც სახელისუფლებო გუნდმა კიდევ ერთხელ თქვა, რომ ეს იყო დღე, რომელიც აღარ უნდა განმეორდეს. 7 ნოემბერი არის თარიღი, რომელიც მთელ საზოგადოებას შეგვახსენებს, თუ რა მეთოდებით მართავდა წინა ხელისუფლება და დღევანდელი ეგრეთ წოდებული მთავარი ოპოზიცია ქვეყანას, როგორ იქცეოდა ის ადამიანებს და რა ფასადური დემოკრატია ქონდა შექმნილი, როდესაც ხალხსაც ნასარს აყრიდა თვალებში და დასავლეთსაც ატყუებდა თითქოს ადამიანის უფლებების დემოკრატიული რეფორმების სახელით, ჩაგრავდა, აწამებდა და არბევდა თავის საზოგადოებას. ეს რომ არ განმეორდეს, ამისთვის საჭიროა, რომ დავარქვათ შავს შავი, თეთრ თეთრი, ბოროტებას მივცეთ სათანადო შეფასება და სამართლიანები ვიყოთ ყოველთვის, როდესაც ვაფასებთ მოვლენებს, ისტორიას თუ აწყოს. 7 ნოემბერი, ეს არის ის დღე, სადაც ცალსახად ცხადიარობ, როგორი არ უნდა იყოს ხელისუფლება, როგორ არ უნდა მოექცეს საკუთარ მოქალაქეებს, როგორ არ უნდა მოექცეს ჟურნალისტებს. სახელმწიფო სისტემაზე მაქვს საუბარი, ერთიანი სისტემა ჰქონდათ, ვინ სად როგორ გაექრო, და ამის არაერთი მაგალითი იყო. ამიტომ 7 ნოემბერი ყოველთვის დარჩება ამ ქვეყნის ისტორიაში, სადაც დღე, სადაც ხელისუფლებამ გადაწყვიტა დაეჩაქრა საზოგადოება. ყველა შტო, ეს არასდროს განმეორდება და ამის გარანტორი არის საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა და ამის გარანტორი არის ქართული ოცნება, რომელმაც შეიმუშავა ყველა ეს კანონპროექტი, ყველა ეს დაცვითი მექანიზმი, რომ არასდროს ანალოგიური არ განმეორდეს ხელისუფლების მხრიდან.
Treșcuan Guindo de Chagotara Naționaluri Mozdraobis, Isar Momad Genabi, Romlebic Mașin, Helisuplebaši. Im Hopebodnen, Vinajden Amtlebic Ganma, Obaši, Hirad Mogusmania, Matim Hridanom, Šidi Noemberi, Hošet Stoma, da Guindo da Guekit, Homer Šeicoles, Azrida, Homer Pikrobenom, Suprometi, Hovidre. Šet Stoma, Tunca Isini, Dres Media, Stanarga, Močenila. Irtader Tivisi Čacari, Sašolebac, Dres Konda, Sanac, Itlidzeiho, Romamac Tkvarom, Juheda, Odimisarom Mašin. Mașin studenti iho, is mașina ca proteste, da, și din numbers, garnitare, bum, ule, ne-am să adresa ca se picrop, som este iho, da, nașa ule, brivi, dres, iho, zalim, zime, șet, stoma, da, misit, mit, politicuri, pasi, național, urma, muzroba, mucoruria, ta, storme, ca scheli, suplabidan, ca slui, șem, deg, ca da, iha, dar, ce, heba, opoziție, urspect, scheli, suplabiz, oponente, bis, națiili, uprohistia, sa, cu ta, șepa, se, bep, și da, arucirt, și din numbers, concretuli, șepa, se bizgaketeba, nacili naklebat Hristia, tumca opoziciu respectrit tankm de barom, și din noiemberi hodre, romelica sa cartuosu, ahles carsuși, hoelazem zime cei zleba, itkoas romaris gasah se nebeli opoziciu respectrși, ihmeni se tebit romlebit mașina amakcii, monacile tașori si ihmenda, sa cutar tauze gamosades naționaluri mozdraobis, mașin delizala dobre vechmeda babi. Când numărul ne-am dat zimă de greu, am etavat găhtit acțiile, da, își are cam hot, hot, și asta ne-am dat daneșaul, iar asta ce am numit samartle brevișe pe sebe ca magua. Când numărul cam urcheva, rogurt să acții dilit, am unat cele bizarbe vizgane, se vesa camuzda. Mai chiar și constituții norme din gazurita. Când se cutre pentru că da, mogi de bili medii, cine am vechi sturmi, da, jurnaliste bici cine am vechi sturmi. Mi-aș fi divar. Raud zgodacin, ramizeze bikonda amas, pakti iho, zalim zime, da i meșe milia miuci amas, taneșaulis kategorie, strategia amașenebeli, se oviltuiz gmobs, zala dobri, ținam de gobis formos. Ce în ara vart, zala dobri, ținam de gobis momfre, ce în ara zala dobri, ținam de gobis momfre, mob, adamianebis, pșidobiani, momitingebis, mimart nebis mier zalis gamoganebas. Criminali zala uplebis, zala uplebis, kadamete bah, sahamcifo, helis uplebis, mhridan. Criminali am tot să zresit să cutare măsăclubiți în amândoi cea din elită la uplebiș, când am întrebat cei suplebiți care dau șuvi noiembrie, am însuplat clasicuri magalitia, maciores, imediat și evarnit de tarbevit am tarbevuli, vinți urda în așa dăm as, cuțașii am as auzit da în așa dat el companie imediat. Me mașina de dresat sufli romesi copșet stoma, îi cotane șaulei rat cum am unde da îi cotaliz când am întrebat, da esarisi rat aruda mămuxtari cotă, am is pasuki naționalul mizraba miigon am doua teoriatez tarmet celsiu desat. Mănânc agor, ce ne bide, rude, să-ți hai să plăbești și mă bide absolut urat, schoadzala. Orieta șuedicli noiembrie, trutmetice ligavida, trutmetice lișem, de gata, am moulene bizgahsene, ba, gansa cu trebit, zimiari sim adamiane, bistus, romblebmat naționaluri, mozrau, bizala, dobri vikmede, bebi, sakutar tauze, gamosadesta, am adamiane pșoris, arian rogurc, rigiti, bokala kebi, a sebe politicosabic. Madluba Kronikis eterši Maka Abuladze saubrobda. Egipte Gairos klimatesulilebebis 27 konferenciaz masvinzlobs tarihi saiubileo, radgan klimatesulilebis Čarčo konvenciis gaformebidan zustad 30 წელი gavida. Msoplio donis liderebi konferenciis parglebši quratrebas gamakhvileben im dziritad ghonisdziebebze, rasats msoplio mavne emisiebis shesamtsireblad akhortsielebs. Traditsionalat konferenciashi monatsileobs Sakartvelo. Msoplio liderebis tsinashe igegmeba Sakartvelos premier-ministris sitqvit gamusva. Detalebit Levon Poćhua guertdeba Sharmal Sheikhidan. Cairo climatic sulit de bici, s-a dat meșuite conferenția, oficialul a gaihsna, este conferenția, a ceea ce este imitat țara sa interesorom, a mașii munațile obs, sa cartolos delegația, am șept cu așit, sa cartolos premier-ministri, aris țara mutgenili conferenția, sa cartolos delegației este european, iar tada ceea ce este nobili aris rom, sa cartolos premier-ministri, Irakli Haribashvili, sitwit Gamova, hual conferenția, da, mimartavs delegate, sau prisim tavari tema ikneba, izgamuțo e biromedica, mimartule bitarse, bobsum soplioși, tu rasak etep sa cartolos, lidan slamde, mavde emisiebis ashesamtsireblat rogorc uke githarit 120 meti kveqana monatsileobs ayam konferentsiashi premier ministri monatsileobas miigebs gairos klimatisulebis 27 konferentsiashi sva soplio liderebtan ertat da mas ekneba shesazlebloba imshelos qola im gamotsvevaze romelits amimartulebi dges soplios gaachnia aseve premier ministri ekneba mimartva
აღნიშნული კონფერენციის ფარგლებში, სადაც საქართველოს პრიზმიდან დანახული ყველა ეს გამოწვევა და ეს ყველა გეგმა, რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს, იმისთვის რომ გადადგას ქმედითი ნაბიჯები ამ მიმართულებით, იქნება გაჟღერებული. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი მოიტანს კონკრეტულ შედეგებს და ტრადიციულად უნდა აღნიშნო, რომ საქართველო ყოველთვის წარმოდგენილია მაღალ დონეზე გაეროს კლიმატის ცვლილების კონფერენციის ფარგლებში და წელსაც დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს დელეგაციის მონაწილეობა იქნება კონკრეტული ხელშესახების შედეგების მომტანი. Gairos klimatis tsvlidebis konferentsia aris sauketeso platforma imisvis rom delegatsiis tsevrebi shekhvnen ertmanets da misaubron mimdinare politikur movlenebze aseve gatsvalon informatsia kveqneb shoris arsebul urtiertobebtan dakavshirebit ase magalitat sakartvelos sagareo sakmeta ministri Ilia Darchiashvili saprangetis evropisa da sagareo sakmeta ministrs Katrin Kolona shekhvta sul tsotakhnis tsin am shekhvedraze shefasda sakartvelosa da saprangets shoris chamoqalibebuli urtiertobebi da aseve tanamshobloba romeli Dimitri Amilakhvaris sakhelobis frangul kartuli politikuri dialogis formatit aris gamqarebuli. Unda itkvas rom khazi gaesva am formatis dit potentsials omkhrivi urtiertobebis ganvitarebis kutkhit am shekhvedraze kmaqopilebit aghenishna sakartvelos monatsileoba evropis politikuri gaertianebis shekhvedrashi. Saubari shekhu aseve sakartvelos okupirebul territoriebze arsebul vitarebas aseve sakartvelos sagareo sakmeta ministrma saprangets madloba gadaukhada im khardacheristvis romelsats saprangets ჩეს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ. Gairos klimatis tsvlidebis 27 კონფერენციას წელს ეგვიპტე მასპინძლობს Sharm el-Sheikh-ში იმართება ეს ღონისძიება, სადაც მსოფლიო ლიდერები იმყოფებიან და როგორც უკვე აღნიშნეთ, საუბრის მთავარი თემა არის ის გამოწვევები, რომელიც მსოფლიოს წინაშე დგას ამავე ემისიების მხრივ თუ რაკეთდება მსოფლიოს მხრიდან იმისთვის, რომ ამავე გამონაბოლქვი შემცირდეს პლანეტაზე. Ხვალ იგეგმება, როგორც უკვე აღნიშნეს, საქართველოს პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოსვლა, ამის გარდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს არაერთი შეხვედრა ექნება კონფერენციის ფარგლებში. ეს კონფერენცია იმითაც არის საინტერესო, რომ წლიდან წლამდე მსოფლიო ლიდერები საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გაკეთდეს მსოფლიოს მხრიდან იმისთვის, რომ გლობალური კატასტროფები თავიდან იქნეს აცილებული, ასე რომ ძირითადი ინტერესი გადატანილი არის უკვე ხვანიდელ დღეზე, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი სიტყვით მიმართავს კონფერენციის მონაწილეებს. Sharm el-Sheikh-ი და ლევან ფოჩხუა საუბრობდა. Საქართველოს მიერ ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების შესრულების წლიური ანგარიშის თავდაპირველ ვერსიაში ცვლილებების შეტანის მიზნით რამდენიმე დეპუტატმა შესწორებები წარადგინა. ეს შესწორებები ფაქტობრივად იმეორებს იმ რეზოლუციის პათოს, რომელიც ევროპარლამენტმა ივნისში მიიღო. კეზერაშვილი, გვარამია, წერეთელი მოხსენიებული არიან, როგორც მედია მენეჯერები, საუბარია მათ სამართლებრივ დემნაზე. ნახსენები ასევე ბიძინა ივანიშვილი და საუბარია ასევე მიხეილ სააკაშვილი სამკურნალოდ გადაყვანის შესახებ. დოკუმენტს, რომელიც ესტონელი პარლამენტი არის, სვენ მიქსერის ავტორობით მომზადდა საგარეო კომიტეტი ორ დღეში განიხილავს, ევროპარლამენტის პლენარულ სხდომაზე კი 21 ნოემბერს გავა. Europel deputatთა ერთი ჯგუფის მიერ მომზადებული ცვლილებები დაუსაბუთებელია მართველი გუნდისთვის. ივნისში მიღებულ რეზოლუციას ყალბანგარიშებზე დაფუძნებულ დოკუმენტს უწოდებენ ქართულ ოცნებაში და აცხადებენ, რომ ასოცირების შეთანხმების შესრულების წლიურ ანგარიშში შესწორებები აჩენს კითხვებს. ევროპელ დეპუტატთა ამ ჯგუფის მიმართ კითხვები აქვთ არამხოლოდ ქართულ ოცნებაში, არამედ ოპოზიციაშიც. მეც უკვე ჩემი კოლეგა ნინო არღულიანი გვეტყვის ის ქრონიკის პირდაპირ ეთერს უერთდება. Levan, საქართველოს პარლამენტში გაკეთებული პოლიტიკური განცხადებების შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპელი დეპუტატების პოზიციები ქართველი კანონმდებლების შეფასებებს არ ემთხვევა. Ქართველი კანონმდებლები, როგორც მართველი გუნდიდან, ასევე ოპოზიციიდან ღიად ამბობენ, რომ ასოცირების შეთანხმების შესრულების დოკუმენტში კონკრეტული გვარებისა და სახელების ადგილი არ არის. დღეს ოპოზიციას გაუჭირდა იმის თქმაც, რომ დავით კეზერაშვილი ჯერ მედია მენეჯერია, შემდეგ უკვე საქართველოდან დევნილია. დღეს ოპოზიცია ამბობს იმასაც, რომ ოლიგარქიის ნაწილში ევროპელი პარლამენტარების მოსაზრება მათთვის მიუღებელია, რადგან აქ ამ კონკრეტულ ნაწილში ჩანაწერი არა კონკრეტულ სახელებსა და გვარებს უნდა ეხებოდეს, არამედ ინსტიტუტებს. ოპოზიცია ამბობს იმასაც და იმედოვნებს, რომ ეს კონკრეტული ცვლილებები და ინიციატივები საბოლოოდ რეზოლუციის დოკუმენტში ვერ მოხვდება.
Rutkodirom, Kezerashulis Mimar, Traime, Kasakutrebuli, Shevitreva, Hortsildeva, Guarami, Stanzel, Stautahodiam, Shestorebas, Hold Guarami, Stanzel, Shiradgan, Chemiazritis, Ruliad, Ukanonoda, Wazrut, Zistifeshida, Sarapir, Sarut, Hopskals, Gardaim, Saru, Chen, Chen, Shelebashegoshalos, Torment Punkt, Shestrulevash, Dastrus, Helshekulevish, Stanzel, Shacheva. Oligarhis ambaus da ik zogerti europarlamentari tselobas ro pirdapir bizina Ivanishvilze gaketes akcenti me es arasore gonia Mikhail Saakashvili rom iqo khelsvlebashi is mas sheleba imdeni puli ar khonoda magram is aranakleb problema iqo chemi azrit kartuli sakhamtsipostvis da kartuli demokratistvis ikande shevardnadze da as shende am problemas unda shevkhedot ro shin arsobrivat da ara sakhel da gvarebs mittebit cher kazerashvili nakavshirebit vitqve ხედავ მხოლოდ შავ პიარს და ვერ ხედავ ვერანაირ არსებით მტკიცებულებას. Რომელ საქმეს იცნობთ კეზერაშვილი, სადაც ვერ ხედავთ მტკიცებულებას? არ ვიცი, კეზერაშვილთან დაკავშირებული საქმეების რევიზია არ გამიკეთებია, მე ვესრებოდი. Ვერ ხედავ მტკიცებულებას. Კეთქვით, წარმოადგენონ კაცოს, არ ვიცი, ქართული ოცნების სტანდარტით არ ვიცი, რასე დავებიან. Რაც შეეხება ნიკა გვარამიას, ნიკა გვარამიასთან ნახე აბსურდი, რომ ადამიანს ედავებიან იმის გამო, რომ კანონიერად ფირმის კუთვნილი მანქანით სარგებლობდა ოჯახი. Მაქვს ზუსტი ინფორმაცია ჩასტორების შინაარსთან დაკავშირებით. Მე შემიძლია გითხრათ, რომ ვეთანხმები იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი გადაყვანილ იქნას ჯანმრთელობის მდგომარეობიდან და ჰუმანიტარული პირობებიდან გამომდინარე სხვაგან სამკურნალოდ, ისევე როგორც ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ ნიკა გვარამიას წინააღმდეგ პროცესი და გადაწყვეტილება არის პირადი ანგარიშის წორება. რაც შეეხება ვინ არის ოლიგარქი ამ ქვეყანაში, ვინ იდევნება და ვინ არა, მე არ მაქვს კონკრეტული ინფორმაცია, რა შინაარსის შესწორებებს გააკეთებენ ევროპარლამენტარები. Რამდენიმე ევროპარლამენტარი ვერ შეძლებს იმის საპირისპიროს დამტკიცებას, ვიდრე ეს ქართულმა მართლმსაჯულებამ და სტრასბურგის სასამართლომ დაამტკიცა. Საუბარია კონკრეტული პირების დანაშაულებებზე და ამის შესახებ აქცენტს დღეს მართველი პარტიის წევრები აკეთებენ. Ქართული ოცნება ამბობს, რომ ადგილი აქვს ფასიანი ლობისტების მცდელობას დააზიანოს ქვეყნის იმიჯი, თუმცა ქართული ოცნება აქვე ამბობს იმას, რომ ევროპარლამენტის უმრავლესობა, ანუ დეპუტატების უმრავლესობა სულ სხვა გადაწყვეტილებას მიიღებს. Დღეს მართო პარტიას კონკრეტული ევროდეპუტატებისთვის მოუწია იმის შეხსენებაც, რაზია საუბარი მაგალითად, როდესაც კეზერაშვილის გვარს ახსენებენ. Მართველი გუნდი ამბობს, რომ კეზერაშვილის ქართული მართლმსაჯულება ქართული ჯარისთვის მოპარულ მილიონებს ედავება და სწორედ ამიტომ გაუგებარია, როგორ შეიძლება ასეთ ადამიანს დევნილი თან მედია მენეჯერი უწოდო. Ქართული ოცნება, როგორც უკვე ხარით ელოდება, რომ საბოლოოდ სესიაზე ევროპარლამენტარების მიერ ინიცირებული ცვლილებები რეზოლუციაში არ მოხვდება. Არსებობს გადაწყვეტილებები, რომელიც საპირისპიროზე მიუთითებს, ვიდრე ეს სამი ევროპარლამენტარი საუბრობს. Ანუ სტრასბურგმა თავის დროზე თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილი გახდა სწორედ იმ ვერტიკალის სათავეში, რომელმაც სისტემურად დაარღვია სანდრო გირგულიანის კონვენციური ფუნდამენტური უფლებები და საქართველოს სასამართლო ასევე მიიღო გადაწყვეტილება, სადაც ამ ადამიანების ვისკენ ჩამოთვალეთ ბრალეულობა პირდაპირ დაადასტურეთ, სადაც არის დეზინფორმაცია, სადაც არის საქართველოს ინტერესების დაზიანების მთელობები. Რა თქმა უნდა, ხშირად იქ ჩანს ამ რადიკალური ოპოზიციის კვალი. კონკრეტულმა პოლიტიკურმა ჯგუფებმა, კონკრეტულმა პოლიტიკურმა პოლიტიკოსებმა დააყენეს ცვლილებები და ეს ცვლილებები არის განპირობებული მათი პოლიტიკური კავშირებით საქართველოში, სადაც ისინი დაუფარავად საუბრობენ იმაზე, რომ მათთვის უმთავრეს წარმოადგენს მათი პოლიტიკური ინტერესი. ლოგიკა, სადაც დავით კეზერაშვილი გამოყვანილია მედია მენეჯერად და ბიძინა ივანიშვილი გამოყვანილია ჭარბი გავლენების მქონე ოლიგარქად, ეს არის მახინჯი ლოგიკა, რომელსაც უბრალოდ ამ საზოგადოებაში მთლიანად საქართველოში ყველა კარგად ხვდება, რომ არანაირი საფუძველი არ გააჩნია. როგორ შეიძლება კეზერაშვილი გამოიყვანო პოლიტდევნილად? Ай амас ხო რა უნდა ამას ბევრი ცოდნაც კი არ ჭირდება, ელემენტარულად გადახედე მის გაკეთებულ საქმეებს, ხო? Და რა ხან შეგნებულად მაინც იმეორებ ამას, ესე იგი სხვა მერკანტილური ინტერესებია. Რამდენიმე ჩასწორება წარადგინა.
Asociirebis shetanxmebis khelshekrulebis shesrulebis sakitxs Europarlamentshi ganixilaven rezolutsia am droistvis ganixileba sagareo urtiertobata komitetshi sadats rogorts ukve gitkharit randomime Europarlamentarma Iuknevichianem Poti Gamda Kubiliusma konkretuli damatebebi tsaradgines jerjerobit procesebi sagareo komitetshi mogvianebit ki ganxiva ukve gadainatsvlebs Europarlamentis plenarul sesiaze sadats rogorts moisminet martveli gundi titkmis dartsmunebulia rom mati survilebi konkretuli chastorebebi moxtes rezolutsiashi konkretul guarebtan dakavshirebit realoba do ar ikceva. Madloba Ninu Arghuliani saubrobda kronikis eterši. Halkis zala isev Amerikis saelcho sakritikebs mozdraobis tsevrebi mori ganzkhadebas akveqneben sadats natkvamia rom saelcho maram kholod 50-datulis paraleluri shedegebi gaaqalba aramet archevnebis delegitimatsiis misaxsevat mediashi fake kampaniasats afinansebda. Amraldebas tsin uzghvis amerikuli donori organizatsiis nedis shesakhev gavrtselebuli informatsia ganzkhadebashi vkitkhulobt rom nedi romelits kartuli NGO-ebis qvelaze mskhvili donori organizatsia 2020-21 tslebshi radikaluri opozitsiis kutnili mediasashvelebebis mier archevnebis gashukebasats afinansebda. Ganzkhadeba martveli partiis kritikit suldeba, natkvamia rom kartul otsnebas ar qopnis gambedaoba amerikelebs daubirispirdes. America și ერთებული შტატების ერთ-ერთ დამფუძნებელ მამას და ყოფილ პრეზიდენტს თომას ჯეფერსონს ეკუთვნის სიტყვები. Მე დავიფიცე ღვთის საკურთხევლის წინაშე რომ ვიქნებოდი დაუძინებელი მტერი ტირანის ნებისმიერი ფორმისა ადამიანის გონზე. თანამედროვე ეგრეთ წოდებული ლიბერალები თომას ჯეფერსონს კრიტიკის ქარცეცხლში გაატარებდნენ და დაგმობდნენ იმისთვის რომ საკუთარი ფიცის გასამყარებლად ღვთის საკურთხეველი ახსენა. მეტიც ისინი ჯეფერსონს ტრატადს კი გაიხდიდნენ, მაგრამ არაიმდენად ღვთის საკურთხევლის ხსენებისთვის, არამედ იმის გამო რომ ეგრეთ წოდებული ლიბერალების დღევანდელი politicuri hegemonia upiratesat soret adamianis gonze tiranias emqareba. Gansakutrebuli ironia ki imashi mdgomareobs rom am globaluri tiranis upirvelesi tsqaro samtsukharot soret Thomas Jeffersonis samshobloa. Saqoveltao tsnobilia rom masobrivi informatsiis sashvalebebshi sitsrue da zizghisena tanamedrove samqaros ert-erti umtavresi problema. Es problema gansakutrebuli simzaprit aris gamoqatuli sakartuloshi, sadats natsionaluri mozdraobis kutnili media sashvalebebis sitsrues da sidzulvels qoveldghiurat tirajireben. Risi umtavresi amotsana adamianebis demoralizeba, nihilizmis datesva, traditsiuli ghirebulebebisgan adamianebis datsla, manipulirebis brma iaragat sazogadoebis tseva da shedegat sakhamtsiposhi sruli politikuri intervensiis uzrunelqopa. Tanamedrove mediashi mocharbebuli sitsruisa da zghisghisenis aqvetis nebismier mtselobas, rogor tsoplioshi ise sakartveloshi agresiulat upirisprdebian egret tsodebuli liberalebi, romlebits gamokhatvis tavisuflebis saparkves sinamdvileshi soret sakutari politikuri hegemonis tavari iarags. Sitsruesa da sidzulles itsaven, egret tsodebuli liberaluri ideologiis gavtselebis tavar instrumentat sakartveloshi soret natsionaluri mozdraobis kutnili media sashvalebebi akceuli. Desamshobloizatsia am media sashvalebebis tavarma liderma sakutar samiznet ghiatas daafiksira. Natsmozdraobis kutnili televiziebi srulat chaketili arian nebismeri alternativuli azrisvis da isini daupharavatebzvian qvelaper kartuls, gansakutrebit ki sakhmtsipo institutebsa da eklesias. Agresiulat stiloben danergon imgvari azroneba da psevdo ghirebulebebi, romlebits kartuli sazogadoebisvis organulat aris miugebeli. Araerti saertashoriso organizatsiis shepasebebshi sheguizlia amovikitkhot rom mediashi sitsrue zizghisena da radikalizmi sakartvelosvis ert-erti umtavresi problema. Tumtsa rogorts ki vinmi am problemis mogvarebis zebze daitsxebs saubars, მაშინვე ეგრეთ წოდებული ლიბერალები გამოდიან აგრესიულად ამასენაზე და პრობლემის მოგვარებაზე ფიქსაც კი გვიგრძელავენ. ანუ ყველა თანხდება უმძიმეს დიაგნოზზე, მაგრამ გვიგრძელავენ სენის კურნალობას. მიუხედავად იმისა, რომ ამ სენისგან ქვეყანა და საზოგადოება უმარტივესი საკანონმდებლო რეგულაციების ძალიან იოლად განკურნებადია. Ყველამ ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობის კუთვნილი ტელევიზიების შენახვაზე საკმაოდ დიდი შავი ფული იხარჯება. სატელევიზიო რეიტინგების მიხედვით მათ ჯამში საქართველოს მოსახლეობის 10-15% უყურებს. თუმცა ეს ადამიანები ამ ტელევიზიების არამომხმარებლები და დამკვეთები, არამედ მეტწილად მსხვერპლნი არიან. Ნაციონალური მოძრაობის კუთვნილი ტელევიზიების მთავარი მომხმარებელი და დამკვეთი საელჩოა, რომელიც თავის მთავარ შანსს სწორედ ქართული პოლიტიკის რადიკალიზაციაში და სიცრუითა და სიძულვილით საზოგადოების ინსტრუმენტალიზაციაში ხედავს. სახელმწიფო ინსტიტუტებისა და ეკლესიის წინააღმდეგ მიმართულ კამპანიაში საელჩოს ფავორიტი რადიკალური ოპოზიციისა და NGO-ების მხარდამხარ ყველაზე აქტიურად არის ჩართული სწორედ მათთან დაკავშირებული მედია. სწორედ ეს მედია აღვიძებს აქტიურად სიძულვილსა და რადიკალიზმს, რაც ქართულ პოლიტიკურ სისტემას ეგრეთ წოდებული
პოლარიზაციის ჩაკეტილი წრის გარღვევის შესაძლებლობას არ აძლევს. აშკარაა, რომ ეს რადიკალიზმი, როგორც ხალხის ნების წინააღმდეგ ხელისუფლების შეცვლის მთავარი ინსტრუმენტი, საელჩოს მიერ არის დაკვეთილი და ნასაზდოები. საინტერესოა, რომ ქართული NGO-ების ყველაზე მსხვილი ამერიკული დონორი ორგანიზაცია ნედი აფინანსებდა რადიკალური ოპოზიციის კუთვნილი მედია საშუალებების მიერ 2020 და 2021 წლების არჩევნების გაშუქებას. ყველას ახსოვს აგრესიული ფეიკ კამპანია არჩევნების ვითომდა გაყალბების შესახებ, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია სწორედ მისი მედიის მეშვეობით აწარმოებდა. როგორც გაირკვა საელჩომ, არა მხოლოდ პარალელური ხმრის დათვლის შედეგები, ეგრეთ წოდებული პივით გააყალბა მისი ერთ-ერთი ფავორიტი NGO-ს მეშვეობით, არამედ არჩევნების ხელოვნური დელეგიტიმაციის მისაღწევად მედიის შესაბამის ფეიკ კამპანიებსაც აფინანსებდა. საინტერესოა, რომ არჩევნების გაყალბებულა წარმოსარჩენად ნედი არა მხოლოდ შესაბამის პროგრამებს აფინანსებდა, არამედ რადიკალური ოპოზიციის ტელევიზიის ჟურნალისტებს უშუალოდ ხელფასებსაც კი უხდიდა. კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ სიცრუესა და სიძულულზე აგებული მედია გაშუქების სახით ჩვენს ქვეყანას და საზოგადოებას ჭირს უმძიმესი სენი, თუმცა ამ სენისგან განკურნებას კატეგორიულად გვიგრძელავენ. ქართულ ოცნებას არ ყოფნის გამბედაობა ამერიკელებს დაუპირისპირდეს და ქვეყნისა და საზოგადოებისთვის ესოდე მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგას. ფიქრობთ, ეს ის საკითხია, რაზეც საზოგადოებას სიმართლე უნდა უთხრათ და მისგან მოვისმინოთ შეფასება, არის თუ არა სიცრუე და ზიზღის ენა გამოხატვის ის ფორმა, რომელიც აბსოლუტური ფორმით დაცვას იმსახურებს. ამ შემთხვევაში მხოლოდ სიმართლით აღჭურვილი ხალხის ძალა შეუძლია დაიცვას ქვეყანა იმ მანკიერებისგან, რომელიც ჩვენი სახელმწიფოს სუვერენიტეტისა და უსაფრთხოებისთვის განსაკუთრებულ რისკებს შეიცავს. ამწერელი შინაარსი განცხადების ავტორებმა მედიასთანაც განმარტეს, ამბობენ, რომ მისი მიზანი საზოგადოების ინფორმირება ოპოზიციის ერთი ნაწილის, ამერიკის საელჩოსა და მესამე სექტორის საქმიანობის შესახებ. კიდევ რასაც ხადებენ მოძრაობის წევრები, მე დეტალს უკვე მეგინ არსავიძე გავაცნობს. დეზინფორმაციის გავრცელება არის ის გამოწვევა, რამაც ხალხის ძალის წარმომადგენლებს ახალი წერილის გამოქვეყნება გადააწყვეტინა. ამბობენ, რომ ზოგიერთი მედია საშუალება საზოგადოებას არასწორ ინფორმაციას აწვდის, ხშირ შემთხვევაში რადიკალური ოპოზიციის და არასამთავრობო სექტორის ნაწილის ჩართულობით. ყურადღებას ამახვილებენ ამ კონტექსტში და მაგალითად მოყავთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები და პარალელური დათვლის შედეგები. აცხადებენ, რომ მაშინ ამ შედეგებთან დაკავშირებით არსებულ ცდომილებაზე ინფორმაციის დამალვის მიზანი სწორედ ქვეყანაში არეულობის შექმნა იყო. ხალხის ძალაში ყურადღებას ამახვილებენ იმაზეც, თუ როგორ შეაფასა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა პარალელური დათვლის არასწორი შედეგები. საზოგადოებაში უკვე დიდი ხანი არსებობს მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ მედია საშუალებებიდან, რიგი მედია საშუალებებიდან არ უნდა ისმოდეს ასეთ ტიპის ნეგატიური დამოკიდებულება, სიცრუის ტირაჟირება, ზიზღის ენა და ასე შემდგომ. ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობს იმას, რომ საზოგადოებაში იყოს პოლარიზაცია. და ესე ჩვენ საუბრობთ დეპოლარიზაციაზე, ბუნებრივია, რომ რეგულაციები, მათ შორის საკანონმდებლო, უნდა იყოს ისეთი, რომ მედია საშუალებებს არ უნდა აძლევდეს იმის საშუალებას, რომ საყოველთაოდ აღიარებული ტყუილები არ უთხრას საზოგადოებას. შემთხვევით არ მოვიყვანეთ თომას ჯეფერსონის სიტყვები, როდესაც მან თქვა, რომ ღვთის საკურთხევლის წინაშე დაიფიცებს, რომ იქნება წინააღმდეგი ყოველგვარი ტირანიისა ადამიანის გონ. ყველა წარმოგვიდგენია დღევანდელ ეგრეთ წოდებულ ლიბერალებს ადამოკიდებულება ექნებოდათ, როდესაც სიტყვა ღვთის საკურთხეველს ახსენებდა. სამწუხაროდ ამ ქვეყნიდან მოდის ასეთ ტიპის რადიკალური პროცესების როგორც მინიმუმ ხელშეწყობა და ხანდახან ორგანიზებაც კი. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ შეერთებული შტატების ასე ვთქვათ ორგანიზებით და წახალისებით ხდებოდა იგივე ვთქვათ მელიას გამოშვების მოთხოვნა, რომელიც იყო ორგანიზატორი საკანონმდებლო ორგანოზე შტურმის. თუ შეერთებული შტატების კონგრესზე შტურმი არის კანონდარული, საქართველოს პარლამენტი რატო არის დაბალი ხარისხის ამ ქვეყანაში? როგორც მინიმუმ საქართველოს ისტორია უნდა იცოდე კარგად, როდესაც უცხო ძალამ გინდა პარტნიორი იყავი და ვინც გნება ვთის იყავი, მოინდომო, რომ ამ საზოგადოებაში გარკვეული ასე ვთქვათ პარტნიორობა დაამყარო. მაგრამ უკაცრავად, როდესაც მოინდომებ უკვე ჩემი ქვეყნის სუვერენიტეტის ხელყოფას, აქ უკვე დაგხვდება ის პრინციპი, რასაც ქვია საქართველოს დამოუკიდებლობა. ძალიან დიდი სიცრუის მანქანის ზემოქმედების ქვეშ ცხოვრობს საზოგადოება. რესპონდენტმა თავი უნდა იმართლოს, რომ ეს ასე არ არის, თუმცა პირველად შეაბეჭდილება, რომ საზოგადოება შეექმნება, იმის შესვლა უკვე ძალიან რთულია. ეს ყველაფერი არის ჯაჭვი ერთგვარი, რომელიც მოდის არასამთავრობოებიდან, ვთქვათ მაგალითად თუ მოგიყვანთ 2020 წელს ჩვენ გვახსოვს, რომ პივიტი იქნა გაყალბებული. ძალიან სამწუხაროა, რომ ამერიკის საელჩო ამას შეცდომა დაარქვა და ამ შეცდომას კიდევ გადაყვა ქვეყანას. აუცილებელია
სატელევიზიო მაუწყებლობის რაღაც კანონმდებლობის ქვეშ მოქცევა, რაღაც შეზღუდვების დაწესება, რა თქმა უნდა, ამას შერაცხავენ, როგორც აქამდე ყველა ჩვენს გადახადებას, რომ ეს არის მედიაზე თავდასხმა, სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა და ასე შემდეგ. Magram, realurile de scanon de vă măcând de vorbă euro ca și să se americi și ertu urși dat epși. Teba car cu al respondente au zăt au dat scma tu mati se ti mesici ani se ti azri ani se ti poziția gah momanes romelit pseudoliberale bische mune bășe arci de bă. Avux se nepțelian toasa cino magalit Ivit is ca albe bișe sahe, prodesat ai sfedma ca alba munaceme, bidam teli ormuci dre malavda, a munaceme, bsta aman ca muicuia, ca naši zalien zlieri politicuri rebe. E sa reșterti o zi tu asacino magaliti, mi s-a tu rauden sa și și șeile baicos, arestori informații, zizgista si dulis, enis ca muheneba, media sa șoale. Ivit is șede că bis ca albe bas, americii se lcima uțoda mecanicuri șetstoma. Te sa are o mecanicuri șetstoma. Mecanicuri șetstomis camustorebis nu am rău exarsebos, mașuris imțam sunt mecanicuri șetstomis amucenis tanave, amișe sa hep, mama glaganat schadi de bodi și smohta. Raciune armogusmenie. Utrulia cartului oțnevis poziția este ni halchis zalis, când s-a debebis za detalii, iar s-au obroven ambubenrom. Sahel suplebo gundistus, când s-a utrobit mnișnolovaniam tavar strategiul partnertan, americii șerte bulști ateptan, argi urtierte batun cakwe, agnișnove nimesat roma, parlament și concret usakit reptan, dacă și debit, când s-a obuli azris, ar se boba ce ule privim aulena. Premier ministru ma, da ce ni gundis politicul ma lidere ma araertel, პირდაპირ ვთქვით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი და ჩვენი ურთიერთობები ჩვენთვის არის ძალიან ღირებული და ძალიან ფასეული. Სხვა პოზიცია ქართულოცნებას და ჩვენს პოლიტიკურ გუნდს არ აქვს, როდესაც საქმე ეხება საქართველო-ამერიკის მეგობრობას და სტრატეგიულ თანამშრომლობას. Რა შეეხება ხალხის ძალას, კოლეგებს, რომელსაც დატოვეს ჩვენი პარტია, მათ მედიასთან ურთიერთობის პრობლემა არ აქვთ, თუ თქვენ დამატებით კითხვები გაქვთ, რაიმე განმარტებები ჭირდებათ, შეგიძლიათ რომ ამ ადამიანებს მიმართოთ კიდევ ერთხელ. Ეს არის პარლამენტი, ეს არ არის მინისტრთა კაბინეტი, სადაც ერთიანი პოლიტიკური ხაზი არის. Ეს არის პარლამენტი, სადაც შეიძლება ყველას თავისი შეხედულება ქონდეს და არავინ არ არის ვალდებული რომ იმას გაემიჯნოს, ამ იმას სოლიდარობა გამოუცხადოს აბსოლუტურად მანდატორულად. Მეც ასევე ფიქრობ, ეს მათი გზაა, რაც აერჩიეს და თვითონ აქვთ თავისი მოსაზრების დასაბუთების შესაძლებლობა. Მე ვერც გავემიჯნები და არ ვთვლი საჭიროდ, რომ ან სოლიდარობა გამოუცხადო, ან გავემიჯნო. Საზოგადოებისთვის უკვე კარგად არის ცნობილი მართველი პარტიის პოზიცია, სადაც ამბობენ, რომ ხალხის ძალის წევრებისგან, ანუ ყოფილ თანაგუნდელებისგან განსხვავებით, მათ პარტნიორებთან ურთიერთობის სხვა ფორმა აქვთ არჩეული. Მადლობა, პარლამენტიდან მეგინ არსავიძე საუბრობდა. Იაპონიაში შალვა პაპუაშვილის ხელმძღვანელობით საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი დაიწყო. Პარლამენტის თავმჯდომარე შეხვედრებს იაპონიის წარმომადგენელთა პალატაში გამართავს. პაპუაშვილი საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად შეხვდება იაპონიის წარმომადგენელთა პალატის თავმჯდომარესა და ქვედა პალატის საგარეო კომიტეტის ხელმძღვანელს. Საუბარი შეეხება საპარლამენტთა შორისო თანამშრომლობას, ეკონომიკურ საკითხებს, დეოკუპაციის პოლიტიკის მხარდაჭერასა და რეგიონში არსებულ მწვავე გეოპოლიტიკურ ვითარებას. Შეხვედრები, რომელიც იაპონიის წარმომადგენელთა პალატაში დღეს იწყება, მოემსახურება რამდენიმე მიზანს. Პირველ რიგში ეს ბუნებრივია იქნება საპარლამენტო შორისო ურთიერთობების გაღრმავება. Რა თქმა უნდა, ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი იქნება დეოკუპაციის პოლიტიკის აქტიური მხარდაჭერა, რომელიც ჩვენი იაპონელი კოლეგებისგან ისედაც მხარდაჭერილია წლების განმავლობაში და ამ საკითხთან დაკავშირებით ვიმჯერეთ და აქ ძალისხმების მომატება არაფერს გააფუჭებს პირიქით. Რა თქმა უნდა, იქნება ეკონომიკური ურთიერთობების საუბარი, ტურიზმზე, სპორტზე, ამ სფეროებში თანამშრომლობაზე, განათლების სფეროში თანამშრომლობაზე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის და განათლების სექტორისათვის და ბუნებრივია საუბარი იქნება მიმდინარე გეოპოლიტიკურ ვითარებაზე, რაც ჩვენ რეგიონში არის და იმ ურთულეს გამოწვევებზე, რაც ამ მიმართულებით ჩვენს რეგიონს, მათ შორის ჩვენს ქვეყანას აქვს. Იაპონიაში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში საპარლამენტო დელეგაციის წევრები იაპონიის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს შეხვდნენ. Ქართული მხრიდან შეხვედრა შოთა ხაბარელი და ირაკლი მეზურნიშვილი დაესწრნენ. განიხილეს ორ ქვეყანას შორის სპორტის სფეროში თანამშრომლობა და იაპონიის ოლიმპიური კომიტეტის მხრიდან ქართული სპორტის მხარდაჭერის საკითხები. Შედი ჩვენი იმისი თემ როგორ გავს.
Chem conda saubari sportan mimartebashi, qoveltvis mkhardatela iqo Yaponiis mkhridan sakartvelos sportsmenebis tan dakavshirebit da dghesats zustad amis garshemo konda saubari. Harz Gucerson, ჩვენი sportsmenebi, kartveli sportsmenebi da japonelebi ertobliwi tsurtnebi, isini chamulne sakartveloshi, ჩვენი sportsmenebi chamulne Yaponiashi. Kronika reklamis shemdeg randomime tsutshi dabrundeba. Reclamă și unde vrei da pe retergi ganul, ce tu și-au vas. Cahecit, sol, cum risim crăluba și preal de bulsu, a doua patim roba mie sa gea, procuratura mama cați damam zime belgare, mă bași și adenil ganzrah, cum crăluba stau, i suplebi suca, nu nu acueta, sta curdoba se da veboda. Schedrep, sopel, condoli, sperma și mim din arețe, listert, me tebe roas miaculies, sac mis masale bisan, ahmad, preal de bulma, masta netat, mă mușau, et sol, cum risc utunili, oția ta si americului dolari, stau pleba sada, da cețul sa sroli, iar aget sol, cum arim bogla. Ati teuxmetit list, șuilic, isat, o se da, bada șemtrovi sadgili, dan miima. Bradebulistvis, romelis Telavis raionis sopel Kondorshi mdebare, ertet metsxvelaobis permashi mushaobda, tsnobili gaxda rom, mastan ertad momushave tsolkmars 20000 ASH dollari konda chenakhuli. 2022 წლის 10 თებერვალს ბრალდებულმა აღნიშნული თანხის დაუფლების მიზნით უკანონოდ მოპოვებული გლულულიანი იარაღიდან დამიზნებით ესროლა ცოლკმარს, რომლებიც მიყენებული ჭრილობების შედეგად ადგილზე გარდაიცვალნენ. ასევე ბრალდებული დაემუქრა გარდაცვლილების არასრულწლოვან შვილს და ჩადენილი დანაშაულის დაფარვის მიზნით ძალის გამოყენებით დააბა, რის შემდეგაც შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. Telavis raionuma sasamartlom srulad gaiziara prokuraturis mier tsadgenili mtkitsebulebebi da damamdzimebel garemoebashi chadenili ganzrakhmkulalobis tavisuflebis ukanono aqqvetisa da kurdobis faktse braldebuls uvado tavisuflebis aqqveta ganusazgura. Საქართველოს საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან 38 მილიონ ამერიკულ დოლარს მიიღებს. ამის შესახებ ინფორმაცია ფონდის მისიის საქართველოს მთავრობისა და ეროვნულ ბანკს შორის მიღწეული შეთანხმების შედეგად გახდა ცნობილი. როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა განმარტა, პირველი მიმოხილვისას ქვეყანამ ყველა კრიტერიუმი დააკმაყოფილა, ითქვა, რომ საქართველოში პანდემიის შემდეგ ეკონომიკის სწრაფად აღდგენის ტენდენცია გამოვლინდა. პროგრამის მიზანია მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელება, მათ შორის როგორიცაა სახელმწიფო საწარმოების კომპლექსური რეფორმა. Თბილისში ვიზიტისას საქართველოს ხელისუფლებასთან ნაყოფიერი დისკუსიების შემდეგ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის გუნდმა მიაღწია შეთანხმებას. Როგორც გუბერნატორმა აღნიშნა, ეს შეთანხმება უნდა დაამოწმოს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მენეჯმენტმა და განიხილოს აღმასრულებელმა საბჭომ, რაც დეკემბერში ამოსალოდნელი. Ამ განხილვის დასრულების შემდეგ 38 მილიონი დოლარი იქნება ხელმისაწვდომი საქართველოსთვის. ხელისუფლება ამ პროგრამას პრევენციულ ზომად განიხილავს, რაც იმას ნიშნავს, რომ თანხის გატანა არ იგეგმება. Ეკონომიკური განვითარების კუთხით საქართველოს ეკონომიკამ 2022 წელს სიძლიერე აჩვენა. Უკრაინაში მიმდინარე ომის უარყოფითმა გავლენებმა ზოგადად იმაზე ნაკლებად იმოქმედა, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყო. პანდემიის შემდეგ საქართველომ ყარად შეძლო აღდგენის პროცესი, გაიზარდა ფისკალური შემოსავლები. 2022 წელს ზრდის 10%-იანი მაჩვენებელია მოსალოდნელი. ყოველწლიური ინფლაცია კი წლის ბოლოს 10.5%-ია პროგნოზირებული. საქართველოში საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მხარდაჭერი პროგრამის პირველ მომხილვაზე შეთანხმება მოხდა. Ინფლაციის შემცირების გონივრული პოლიტიკა, ფისკალური და სავალუტო ბუფერების გაძლიერება და სტრუქტურული რეფორმების წინ წაწევა, რასაც ეს პროგრამა ითვალისწინებს, მაკროეკონომიკურ სტაბილურობას განამტკიცებს და ეკონომიკის მდგრადობას კიდევ უფრო გააძლიერებს. Ამ მიმოხილვის დასრულების შემდეგ საქართველოსთვის დაახლოებით 38 მილიონი დოლარი ხდება ხელმისაწვდომი საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მხარდამჭერი ხარდაჭერილი პროგრამის არსებობა არის იმის ნიშანი, რომ ეკონომიკური გუნდი ქვეყნის მაკროეკონომიკურ პოლიტიკას სწორად წარმართავს. ენერგოუსაფრთხოების უზრუნველყოფა საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია. შესაბამისად, სავალუტო ფონდის მისიასთან მიღწეული შეთანხმება ენერგოგენერაციის გამომუშავების შესაძლებლობების გაფართოებას და ფისკალურად მდგრადი მხარდაჭერის სქემის საშუალებით იქნება მნიშვნელოვანი. საქართველოს ეკონომიკა პოსტპანდემიურ პერიოდში მდგრადი აღდგენით ხასიათდება.
ასევე დადებითი ტენდენციებით დაიწყო 2022 წელი. განსაკუთრებით აღნიშნავდი ტურიზმის ძალიან სწრაფ აღდგენას და ასევე მნიშვნელოვანად ზრდას ექსპორტის მიმართულებით. Premieri საზოგადოება ერეკლეობას ულოცავს, ირაკლი ღარიბაშვილი წერს, რომ პატარა კახი სიცოცხლეშივე იქცა ლეგენდად და მას საფუძველი ჩაუყარა ქვეყნის მოდერნიზაციისკენ მიმართულ მასშტაბურ რეფორმებს. მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რომ ერეკლე მეორის გმირული ცხოვრება მისაბაძი მაგალითია თითოეული ქართველისთვის. Gilotsavt erekleobas patara kakhi rogorc siqvarulit sherkva khalkhma sitsotskhleshive iktsa legendat didi ilias sitqvebit igi nakhvar saukuneze meti khmalamogebuli patronobda samshoblos ganuqvetelia omebis miukhedavad erekle meorem sapudzveli chauqara kveqnis modernizatsiisakan mimartul mashtabur reformebs sakhmtsipoebriobis mrezvelobis ganatlebis kulturis ganvitarebistvis khvatsmosili mepe tavis tavshi ganasakhierebda kartvelis qvela sauketeso tvisebas sibrdznes simamats სამშობლოს ადმითავდადებას, მისი გმირული ცხოვრება მისაბაძი მაგალითია თითოეული ჩვენგანისთვის და მჯერა ასეთად დარჩება ყველა მომავალი თაობისთვის. Თელავში ბატონის ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე ერეკლეობისადმი მიძღვნილი ღონისძიებები მიმდინარეობს, მოწყობილია თემატური პავლიონები, სადაც მისული სტუმრები ერეკლე მეორის ეპოქაში მოგზაურობენ. მთელი დღის განმავლობაში დაგეგმილია სხვადასხვა კულტურული და შემეცნებითი ღონისძიება, დღის ბოლოს კი საპატიო თელაველებს გამოავლენენ. Რა ხდება ადგილზე? თელავიდან კახა კუბადაძე გვერდება. Ქალთკახეთის უძლიერესი მეფის დაბადებიდან 302 წელი გავიდა, როგორც იცი 7 ნოემბერი ერეკლეობა, იგივე თელავ ქალაქობა აღინიშნება. თარიღთან დაკავშირებით ბატონისციხის მიმდებარე ტერიტორიაზე დილიდან საკმაოდ ბევრმა ადამიანმა მოიყარა თავი. ამ სივრცეში ათობით პავილიონი არის მოწყობილი, სადაც მეღვინეებს საკუთარი პროდუქცია აქვს წარმოდგენილი. გარდა ამისა, ადგილობრივების მიერ ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა მიმდინარეობს, როგორც ორგანიზატორები ამბობენ. მთელი დღის განმავლობაში ბევრი კულტურული და შემეცნებითი ღონისძიება გამართება, უკვე გამართა საბრძოლო საჩვენებელი გამოსვლა და ასევე საიუბილეო ფოსტის მარკის პრეზენტაცია. ამ წუთებში კი საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერითა და ინიციატივით თელავის ისტორიული მუზეუმის საგამოფენო სივრცეში უწყების პირველი პირი თია წულუკიანი ხსნის გამოფენას, მეფე ერეკლე საქართველოს უკანასკნელი ლომი, ასევე მოეწყო ორენოვანი კატალოგის პრეზენტაცია. ეს ადგილი ერთადერთი ლოკაცია არ არის, სადაც ღონისძიებები იმართება. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა სამეცნიერო კონფერენცია თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მეფე ერეკლე არის ჩვენი ერის საამაყო მხედართმთავარი და ხელმწიფე. პირადად ჩემი საყვარელი ადამიანია და ალბათ მთელი საქართველოსი, განსაკუთრებულად კახელების. ეს არის ვაჟკაცობის, გმირობის და პატრიოტიზმის ყველაზე კარგი მაგალითი, რაც შეიძლება ჩვენ ისტორიაში ვისწავლოთ და ვასწავლოთ ჩვენს შემდეგ თაობებს. ერეკლეობა კახეთში, კერძოდ თელავში, გრანდიოზულად აღინიშნება. წარმოდგენილია დღევანდელი დღისთვის საგანგებო შექმნილი და ამახასიათებელი თემატური კუთხეები. ასევე დღევანდელი დღისთვის გამოიცა ერეკლე მეორის საფოსტო მარკა, რომელიც მთელი წლის განმავლობაში იქნება მიმოქცევაში. მოსულ სტუმრებს ველოდებით, სადაც გავაცოცხლებთ ისტორიას ჩვენ, რომლითაც ვამაყობთ. სხვადასხვა ფორმით იქნება წარმოდგენილი ეს ისტორია, როგორც ციფრული, ასევე ცოცხალი სახით მსახიობების ჩართულობით. ჩვენთან ერთად იქნებიან ადგილობრივი მეწარმეები და მეღვინეები, რომლებიც საკუთარ პროდუქციას წარმოადგენენ. დღის ბოლოს კი არაჩვეულებრივი ღონისძიება გაიმართება, საპატიო თელოველების დაჯილდოება მუსიკალური წარმოდგენითა და ღონისძიებები დასრულდება გრანდიოზული ფოერვერკით. წარმოდგენილი აქვთ მეწარმეებს თავის ხელნაკეთები და მეც ჩემი ხელნაკეთები წარმოვადგინე. მსგავსი ღონისძიებები რომ იმართებოდეს ხშირად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რადგან მეწარმეების განვითარებას ხელ შეუწყობს. ერეკლეობაზე იმყოფებოდა ასევე თავდაცვის მინისტრი, ის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მიმდინარე პავილიონებზე წარმოდგენილი სუვერენები დაათვარიელა, ისაუბრეს დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე და ერეკლე მეორის ღვაწლზე ილაპარაკეს. როგორც იცით, მემაყურებელ შევახსენებ, რომ ეს დღესასწაული 1993 წლიდან ადგილობრივი ხელისუფლების ინიციატივით დაარსდა, რომელიც ერეკლე მეფის დაბადების დღეს უკავშირდება. Padloba kakhetidan kakha kubadadze saubrobda.
Emegobre poliția scutai și șinagan sacmeta sa ministros campania gzeldeba sa informațio șemețnevite campanii sfarglepșe sa zuga dobre uhonizeva calakis centralul moidan zeimerteba. Uhonizeva șinagan sacmeta sa ministros hoada shodana opis hemzvanele birebida adgulubri uheli suplebi sarumat genlebie srebia. Hatuna mai surat zeguierteba kutaista. Și dacă s-a cuvântat să ministrul campania, e megobre poliția stresul de bădă și guzile au cuatro mesari sertuari și mai jame beligonițeba. Kutaisi s-a dat să cumau tchal pralobari, stili de gasa cu trebuit int gasa cu trebuli interese igs nebăsoret, baușobis pat arabis pridan actuali riscanul bășit armat geniliari, schoda schoda ne copis. Stain de bia stave tehnica, sa handro sa mașolo sa patrolo, mancane bis rogorț icit campanii smizania, amag de snobere, ba musahle obași a sebe, gaizar dos doba, gaiz no sa zuga doba, și dacă s-a cuvântat să ministrul mușa obis specificat. Garda adresa Saul sa se șmețineviti campania mi dinare obs. Scoleb și s-a dat și nega să cuta sa amistros armămatgen lebim Saulebs, ma tu s-a interesat it hobze pasu hoben. Schodă scop calac și gaumărte, tag nici nu ligonistie bebi, zalian didi madulba minda, avut hrăș și nega să cuta sa amistros, tana copis armămatgen lebs, a se ve. Schodă scop regionis, Helmdron el pireps, proiect și chartul obistuit arat cum am dat gansa cu trebuli madulba minda, avut hrăi madam ienebs romlebiț. Mă uvidne gansa cu trebuit mozarde, chaertne, ciuens campanie și da mires monați leoba. Armut geniligo, și nega să cuta sa amistros, tuteoli dana copii. Tavisi, specialuri autotransporti, specialuri ahturul obebit, da, kide virtuel șevețade, tu pro ahlus gagucno, čueni mosahle obistuis, i specifica, i strovul, hovul, driuri sakmianu, barazac, șinagan sakmita samenistos, tuteuli dana copi, eceva, kvernis maštabit. Alisul campania Gai Marta Sakatulos, hvala regionši, sadac, monacile obas, regulobne, șinagan sakmita samenistos. Sfada sfada ne-a pofebit. Arneșul în campanie sparg lepsi, asebe, grzel de ba, scolepsi, mozart lepsi, campanie sparg lepsi, s-a dat, s-a arătat că ne-a lecrebit, și ne-a găsit acum de sami. Sfada sfada ne-a pofebit, romlebit, scolam de ba, și eu s-au smian, în poliție ur service, romlebit, și am domnul și gamu a trebat. Vesa arătat că ne-a lecrebit, covela, departament, da, covela, mimartul, leba, tu rozul, dar ana era cacmenul, și unii poliția, dar rogor scheda, zalian popularul, lobit, sargelobs, ჩვენს ახალგაზრდა თაობაში და მათ ნამდვილად უნდა იცოდნენ თუ როდის, როგორ უნდა მიმართონ პოლიციას, როგორ მუშაობს სხვადასხვა ქვედანაყოფი. ღონისძიება ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი აქტივობები, რის გამოთაც მივიღე ყველა აქტივობაში თითქოს მონაწილეობა. მინდა რომ ბევრი აქტივობა ჩატარდეს ასეთი რომ უფრო გავისოთ ერთმანეთი და ბევრ რაღაცაში მივიღოთ მონაწილეობა. Campania e megobre poliția, sitmis oritis ganvaloba și mim dinare obdada sa cartulos, titmis polat idicala kita regioni moicua rogorcu pagit harit, dres es campania imereț regionit, concretul atki Kutai și Dasrulda. Cronicii se terși hatună mai surate sau grup. Trebuie să agriți cu sistemul și ședan ili țulile bebiro, melici anda cu sa ministru și sam hrivi comisii sporma cigani hiles, uțulile irceva dam sa cum ebel taval de buleva sa mușa odroi sa agriți cu șesaheb electronului an materialului pormit. Informația unde ai sa hos ert geradat, oveli tu iz bolo sam periodul at mteli tu iz ganmalubași. Dam sa cum ebel ia sebe valde bulia na mușa vari sa atebi șesaheb informația gacnu sa cutar tanam șomals. Cu agana și mokmedi șromis codexis mihedit, oela compania valde bulia agriți Hostanam șomelte namușevari sa atebi, rata zustat gani sa zgros helpasis, ze gana cu eturad namușevari sa atebi, sa avad mkopu purcel ze opnisada, șuie bule bisa anas gaure bisodenova. Ჩვენ ვისაუბრეთ სამუშაო დროის აღრიცხვის ფორმის გამარტივებაზე. Იმგვარად რომ ხარისხი არ დაეცეს თუ დროის აღრიცხვა მოხდეს, თუმცა ეს არ იყოს დიდი ტვირთი როგორც დამსაქმებლისთვის, ასევე დასაქმებულისთვის და ვფიქრობთ რომ მივაღწიეთ შეთანხმებას, სადაც ფორმის გამარტივება იქნება მისაღები ორივე მხარისთვის, როგორც დამსაქმებლისთვის, ასევე დასაქმებულისთვის. ზოგიერთ ეს არაეფექტიანი სტანდარტი უნდა გაუმარტივოთ იმისაც, რომ ბიზნეს მეტი შესაძლებლობა ქონდეს უფრო მარტივად წარმართოს ბიზნეს ოპერაციები. Samușa odroi zahrit cu ego. Ertirti am dat gândul, mă pic rob istro electronic armoi bicez le vlog mie ce văd companie. Zdru tu ton forma șem țirda, uzdat tam de grapa e oda și tau de gana heurda isrom. Mușa obisate bis ahrit cu izmal de bule barak, dar să fie blubscar cu oțul ades. U proiect e în zgahtis, ai am regulația. Pala is component, i-am mesat smoica sub formă, centus mișne la vani, roșene arciundes, vece, heba, tuiton, formis tual sa zresit, harvats ina odegirom, ne bismieri, is ca un jobese, baromeli, cupogamat, i-am mesat misi, ela structurul componenti, șef sebas, șef sebas, șef sebas, i-am mesat adulii.
Ez bolo informatsia iqo am droistvis, kronika 4 saatse dabrundeba, manemde ki dghis qvala siakhles gaitsanit imedeni uschise. Nakhodis.